I'm just a cynic. Can you give me a minute? Cause faith is hard to place when you can fake everything you ever thought you could say. Got trust issues, I'll admit it. Scar tissue to prevent the pain that waits when I look away. So you pinky promise you won't screw me over, leave me in the cold, yeah. I need honest through my coffin to you. Pinky promise you won't screw me over, tear me up like roaches. I need honest, only do you. Pinky promise. Look, I've been through some fucking shit, so I'm over it. I'm about to split if you can't commit. I don't wanna see you promise, make your actions fit. I can't trust that you'll be honest and I'm passionate. Cause this dating culture, no one takes it serious. We all swipe until our standards are delirious. We all complain that there's no one out there to address. Look in the mirror, we take the person looking back. You ain't gotta say that. ერთი დამჩამანდრა, ერთს ვიზავ მან კიდ, ერთს ვიზავ და აღარ გინდა? გინდა. მოგესალმებით. დღეს მაქვს ზედატანის დღე. სულს ერთი ვარჩი გავაკეთე. რომელიც უგანიერესზე უთხოვდა და რომელიც გაწევის ფაზაში მუშაობდა უფრო მეტად. აი პირველი ნახევარი იყო შედარებით რთული და მეორე ნახევარი შედარებით მარტივი. ეხლა გადმოვედი მკერდზე, ამ ტრენაჟერზე პირველად ვაკეთებ. ახალი ტრენაჟერია, ჯერ არც მიკეთებია. და მინდოდა მისავრა ბარემაქავარ ტრენაჟერების ბიომექანიკაზე, იმიტომ რომ მაგალითად ეხლა რომელ ტრენაჟერზეც ვზივარ და ამის გვერდით, ანუ საზურგი აქვს ორივეს ერთნაირად რა, მაგრამ მუხლებია განსხვავებულად. შესაბამისად განსხვავებულ კუნთებს აწვება, უბრალოდ კუნთის განსხვავებულ ნაწილებს აწვება რა. და მაგაზე მინდა დაგაფიქროთ. ეხლა ეს გავხურდები და განახებთ რას გულისხმობს. თუ ამუშავებთ კეთს, ჯობია გადანაწილებული ქონდეს ისე რომ ზედა ნაწილსაც ცალკე ამუშავებდე კარგად და ქვედა ნაწილსაც ცალკე. შუა მკერდის არის, მაგრამ ზედაზე ცოდნა უთხოს. მაგრამ გვერდისა ტრენაჟერი, რომელიც არის, ის უშუალო ზედა მკერდისა ხელი ქვემოთ ძალიან ზემოთ მოძრაობს რა. აქ შედარებით შუა მომენტში ამაქვს და იქ ესე მოძრაობს ხელი. კიდევ ერთი ზონა ტრენაჟერია, რომელშიც შუა ნაწილიდან ხო იწყება ტრენაჟერის და უკვე ქვემოთკენ მოდის რა, ანუ ამ მოძრაობას აკეთებს და შესაბამისად ეს განსხვავდება ერთმანეთისგან, იმიტომ რომ მაგალითად ზედა მკერდი და ქვედა მკერდი რაღაც მხრივ შეიძლება ანტაგონისტებადაც განვიხილოთ რა, მაგალითად ანტაგონისტი ანუ საწინააღმდეგო მოძრაობას უყურე. ხელის სატანაში ხა მაგალითად ზედა მკერდი თუ იღებს მონაწილეობას, ხელის ჩამოტანაში პირიქით ქვედა მკერდმა შეიძლება მიიღოს მონაწილეობა. ტრენაჟერების მაგალითზე გეტყვით. მაგალითად ხანტელი ეს წინ რომ ამოგებ ხანტელი ამ დროს რაღაც კუთხით ჩართულიც არის ზედა მკერდიც არის ჩართული და მაგალითად ხანტელით ყველას გვიცდია ფულოვერები რა არ ვიცი ზურგის დღეს აკეთებთ თუ მკერდის დღეს აკეთებთ მაგრამ ქვედა მკერდი ამ შემთხვევაში ჩართულია ცოტა შესაბამისად ერთმანეთის საწინააღმდეგო მოძრაობებია ეს ორი მაგრამ ორივეში მკერდი იღებს მონაწილეობას აი აქ ვაკეთებ მე და ეს არის შუა მკერდის, უფრო მეტად შუა მკერდს არტყავს და გვერდით უყურე იგივენაირი დაფრის კუთხე აქვს რა, ეს ტრენაჟერი. ამის მოხსნა დავაკვირდეთ და მე ამის მოხსნა დავაკვირდეთ. კისკამების ზახვილობა ერთნაირია, მაგრამ სხვადასხვა მოძრაობებია. ესაც იგივენაირი ჰამერის ტრენაჟერია, მაგრამ აი ხელებისადმიც. ანუ ზედა მკერდზე არტყავს ეს. და დაჟე მხართ. და ეხლა ბარემ გასახურებელსაც გავაკეთებ, ან სამუშაოსეთ იქნება, ამის კუთხეს დავაკვირდით. ზოგადად ფუშის ზალა, ანუ მიწოლის ზალა მაქვს ძალიან პატარა რა, ანუ
ვერ გავზარდე მთელი ცხოვრება, რაც სამჭირზე ვარ ჩემთვის 150 კილოს ბენზზე ვერ ავსდი. ეხლა არ ვიცი აქ როგორ წავა. შეიძლება დაკლებას მომეციოს. ხო რამდენი ხანია ვარჩევ და ანუ ძალიან მინიმალურად მაქვს გაზრდილი მიწურის მაშინ როცა წელის ძალიან გამეზარდა, ფეხის ზალა ძალიან გამეზარდა. ანუ მოკაჩვის ზალა მაქვს ძალიან განვითარებული, მაგრამ მიწურის ვერ. ამ ტრენაჟორზეც ზედანახევარია რთული და იდეაში კაი არა, იმიტომ რომ ეს მოტრიცეპსის ზალაა და მაგიტომ მიჩვენე გაწელის ფაზაში იყოს უფრო რთული ვიდრე შეკუმშვის ფაზაში. მაგიტომ ნიჩევ სად კაი ტრენაჟორი არ არის ჩემთვის მაგალითად. ანუ ეს ახალი ტრენაჟორია და პირველ ჯერზე როცა იდეაში ცოტა რაღაცები არ მომეწონა, მაგრამ სკამი მაქსიმალურად ზემოთ ავწიე, ხელი მაქსიმალურად დაბლა მიკიდია და ამ შემთხვევაში კარგად არტყავს უგანიერეს თუ მინდა რომ დავატყა რა. თუ არა და ზემოთ რომ მოვკიდო ხელი და ზემოთ რომ წამოვიღო, ამ შემთხვევაში ტრაპეციისთვის ძალიან კარგად მიდის. ერთი მისვლა გავაკეთე გადაჭიდით, სადაც უგანიერეს დაარტყა შუა ნაწილს ზურგის და ახლა მეორე მისვლას გავაკეთებ. ზემოთ მოვკიდებ ხილებს, სადაც ტრაპეციებს არტყავს უფრო მეტად. კიდევ რჩევა ზურგის ვარჯიშების შემთხვევაში რა უყურე ერთი და იგივე მოძრაობა, მაგალითად lat pull down-ის გაკეთება. ზოგი აკეთებს ტურნიკსაც, აკეთებს იმის ჩამოკაჩვასაც. ჩათვალე რომ აკეთებ ერთი და იგივე ვარჯიშს. ამიტომ სხვადასხვა ვარჯიშების კეთებას, რომელიც ერთი და იგივე კუნძულს ურტყავს, ჯობია რომ ერთი ტრენაჟორზე გააკეთო და სხვადასხვა ვარიაცია, როგორც არის ამ შემთხვევაში მაგალითად ერთი ქვემოთ ჭიდი, რომელიც უგანიერესს დაარტყავს უფრო მეტად და მეორე ზემოთ მოკიდო ხელი და ზემოთ შემოიტანო, რომელიც ტრაპეციას დაარტყავს უფრო მეტად. ტრაპეცია რომს და ზურგის ზედა ნაწილს. კერძაც იგივენაირი რა, ანუ თუ ამუშავებთ კერძს, ჯობია გადანაწილებული ქონდეს ისე რომ ზედა ნაწილსაც ცალკე ამუშავებდე კარგად და ქვედა ნაწილსაც ცალკე. ეს ვარჯიშიც არის ზედამკვირდის ვარჯიში, მაგრამ სტანდარტულზე რო გითხრათ რომ ძალიან მაგრად ექსტრემალურად ზედამკვირდი მოგატყუებთ. ზოგადად მცნობელობა დაქვეითებული აქვს მეტომეტეს ეგეთ კუნთებზე როგორც არის ხა მაგალითად უკალა დელტა, უგანიერესი, ზედამკვირდი და ასე შემდეგ რა. ამიტომ მაინც და მაინც შეგრძნებებს არ ვუჭერ. ზედამკვირდზე ახლა შედარებით განსხვავებულად ვაკეთებ, ფეხზე ვდგები და ქვემოდან ვაწვევი, ანუ ძალიან გავს ეს crossover-ი გვაქვს, მაგრამ ქვემოდან ზომეთ flies ვერ ვაკეთებ რა ზედამკვირდისთვის, იმიტომ რომ crossover-ზე როლიკები კარგად არ მოყვება რა.
მაგიტო ამას ვაკეთებ fly-ის გავს, მაგრამ მიდახში მაინც იხრება რა. ეხლა განახეთ როგორ ვაკეთებ მოძრაობას. მაინც და მაინც ვერ გირჩევთ რომ გაიმეორეთ ეს მოძრაობა, იმიტომ რომ მე ახლა ვამუღამებ და ერთი-ორი ვიდეოს მერე გეტყვით როგორია. იმიტომ რომ მეორეც მესამედ ვაკეთებ. Under grip-ით ვაკეთებ. ჩამიჭი მე მხარი ჩამიჭი. შემდეგი ვარ შევიწყებთ განგაშლას, ანუ შუა მხრისთვის. მე ხელები და ეგ არის. მინიმალური ვარჯიშების რაოდენობა რა ვთქვათ, მოდი ზერატანზე რა. კერს უეჭველი ჭირდება ორი ვარჯიში, იმისედან ცალკე ხვედა ცალკე უეჭველი. ორი ვარჯიშის გარშე არ გამოდის. ზურგს უეჭველი ჭირდება ორი ვარჯიში. ცერტე ნაწილისთვის ცალკე, ქვედა ნაწილისთვის ცალკე. ტრაპეცია ცალკე უნდა, უგანიერეს ცალკე უნდა. უგანიერესი დაჟე კიდე შეიძლება დაიყოდოს ქვედა ნაწილად და შუა ნაწილად. იმიტომ რომ ანუ ძალიან დიდი კუნთებია მოცულობაშიც და ზომაშიც, სიგრძეშიც. ორი აუცილებელი მკერდი, ორი აუცილებელი ზურგი, ერთი აუცილებელი შუა მხარი. ხო, ვიღაცები მაგალითად წინა დელტას აკეთებენ, ვიღაცები არ აკეთებენ. მოდი არ ჩავთვალოთ შეგვიძლია. უკანა დელტაც ზედა ნაწილზე ტრაპეციას სადაც ამუშავებ, უკანა დელტას მუშაობს და შეგიძლია ეგაცაც ჩაითვალოს. ტრიცეპსი, push-down-ი აუცილებელი და ბიცეპსიც რომელიმე ერთი ვარჯიში აუცილებელი თუ არა და მეორეც კიდე ჰამერები მოჩოს. ანუ ორი ზურგი მინიმალურად ორი ზურგი, ორი მკერდი, ეგ 4 გამოვიდა, ერთი შუა მხარი, ერთი ბიცეპსი, ერთი ტრიცეპსი, ჯამში გამოდის 7 ვარჯიში. ანუ ზედატანს ვიც საკია ვარჯიშებთ, მინიმალური გჭირდება 7 ვარჯიში. ან უფრო მეტი, იმიტომ რომ მკერდი კიდე ქვედა ნაწილისთვის შეგვიძლია ცალკე ვაკეთოთ, ზურგი უგანიერესის ქვედა ნაწილისთვის შეგვიძლია ცალკე ვაკეთოთ. იქ კიდე ზურგის გამშლელებია, აქ ორი კუნთი, რომელსაც ცალკე ჭირდება და შეიძლება ზურგის ვარჯიშებზე მონაწილეობას არ იღებდეს და ამასაც ცალკე ჭირდებოდეს დატვირთვა. კიდე ბიცეპსზე მაგალითად ბრახიალის შეიძლება ცალკე ვავარჯიშოთ, ან ბიცეპს თვითონ გაწელვის ფაზაში ცალკე და შეკუმშვის ფაზაში ცალკე ვაკეთოთ. სადაც ხელი ერთი წინ გვიქნება და ესე გავაკეთებთ და მეორე ვარჯიში ხელი გვიქნება და ესე გავაკეთებთ. და ტრიცეპსი კიდე push-down-თან ერთად skull-crusher-ები ან რაიმე მსგავსი ვარიაცია, სადაც ბეჭის ამბავი იქნება შეცვლილი რა, ერთი თუ იქნება ესე, მეორე იქნება ეს ტრიცეპსი. ანუ მინიმუმ 7 და მაქსიმუმ შეიძლება რამდენი ერთი 11-12 ვარჯიშზეც ახვიდე. იდეაში უფრო მძიმე წონაც შემიძლია, მაგრამ ხარი მტკიოდა და ამიტომ სუბუქით გავაკეთებ. შუამხრის ვარჯიში იდეალურად გესდება, როდესაც ბეჭები ნაკლებად იღებს მონაწილეობას და მხოლოდ მხარში ხდება მოძრაობა. კიდე რაც უფრო ზემოთ მიდის, მით უფრო მეტად ერთვება ტრაპეცია, მაგრამ ტრაპეციასთან ერთად მხარიც მით უფრო მეტად იკუმშება. შესაბამისად, ვისაც ტრაპეციის განვითარებასთან რაიმე პრობლემა არ აქვს, შეიძლება კარგად დაიტანოთ ხოლმე, მაგრამ 90 გრადუსს მაინც და მაინც ნუაცებთ ხოლმე, იმიტომ რომ ბეჭზე და კუნთი არის ორ ძვალ შორის მოყვარული და შეიძლება ცვეთა პათოლოგიური ცვეთა წავიდეს სახსრის. Can you give me a minute?
'Cause faith is hard to place when you can fake everything you ever thought you could say. Your trust issues, I'll admit it's scar tissue to prevent the pain that waits when I look away. So you pinky promise you won't screw me over, leave me in the cold, yeah. I need honest through my coffin to you. Pinky promise you won't screw me over, tell me up like vultures. I need honest, only do you. Pinky promise. Kiss me, Jigger. Take it. Not the forward. Take it. ხომ ხის ვარჯიშს ვაკეთებთ ახლა კიდე სათითაო ხელს და უყურე სტანდარტულად ხელის მოკიდების ნაცვლად მაჯიდან ვაწვევი სადაც მაჯის კუნთები არ არის ჩართული ჩემი ხის ვარჯიშის მინუსი არის ის რომ ბეჭის კონტროლი ძალიან მიჭირს რა და შესაბამისად მხართან ერთად მე ტრაპეციას ძალიან მაგად მიჭიმებ ვიღაცებს შეუძლიათ რომ მაგალითად ბეჭის სულ გააშაშონ და მხოლოდ მხრით აკეთო სამწუხაროდ მე გარ შემიძლია ამიტომ შედარებით დიდ დიაპაზონში ვცდილობ რომ ვაკეთო რომ ტრაპეცია კი იჭიმება მაგრამ მხარს არ დააკვდეს დატვირთვა We all swipe until our standards are delirious. We all complain that there's no one out there to address. When we look in the mirror, when we take the person looking back, you entice the same energy you putting out. So if you're ready to commit, maybe I'll put in doubt. Don't wanna be a pessimist, but I've been feeling down. Cause I don't feel like anybody wants to grow up now. You won't screw me over, leave me in the cold, yeah. I'll be honest, throw my coffin to you. Pinky promise you won't screw me over, tell me up like vultures. I need honest, only do you. Pinky promise. You get one chance, one opportunity to make a first impression. So impress me and speak truthfully. I'll match your energy if you don't want an enemy. Then be friendly and maybe we can mend some things. Our brain chemistry is taking us to therapy. Our inequities are filling us with jealousy. So get the fuck off your phone when you're next to me. Let's have a real conversation about all the remedies. Anything but checking DMs for your next to be. Cause all this access is the true fucking enemy. The grass is greener, right? That should fix everything. But the issue is our damn insecurities. So you pinky promise you won't screw me over, leave me in the cold, yeah. I need honest, throw my coffin to you. Pinky promise you won't screw me over, tell me up like vultures. I need honest, only do you. Pinky promise. Pinky promise. Pinky promise.